რამდენიმე დღეში თბილისში საგანმანათლებლო სააგენტო UK Bridges ორგანიზებით განათლების საერთაშორისო გამოფენა 2019-ის მასპინძელი ხდება. უკვე მეცხრედ საქართველოში ამ გამოფენის დახმარებით ქართველ მოსწავლეებს, სტუდენტებსა და მათ მშობლებს საშუალება ეძლევათ მომავლის დასაგეგმად ერთ სივრცეში თავმოყრილი სხვადასხვა ქვეყნის წამყვანი სასწავლებლების შემოთავაზებებს გაეცნონ. ექნებათის ჯერ ადრეა, თუმცა დარწმუნებული რომ ბექა ამ ამბავსაც მოიკითხავს. შემოგვიერთდა ჩვენთან სტუდიაში საქმიანდილის ეთერში ბექა ბაციკაძე და მასთან ერთად უმასპინძლებთ საქმიანდილის შემდეგ სტუმარს. მშვიდობის, ელენეს ასაკის შეთავაზებაზე ცხადია ვიკითხავთ, მაგრამ ჩამონათვალი ფაქტია, შთამბეჭდავია. ამ გამოფენაზე, როგორც ვიცი, წარმოდგენილი იქნება უნივერსიტეტები, კოლეჯები, სკოლა-პანსიონები და ენის სკოლები დიდი ბრიტანეთიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან, გერმანიიდან, შვეიცარიიდან, ესპანეთიდან, იტალიიდან და ჩეხეთიდან. ყველა სხვა დეტალზე უკვე ნუცაკურიძე, UK Bridges თანადამფუძნებელი თავად მოგვიყვება. მშვიდობის, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. პირველ რიგში გითხარით გამოფენის შესახებ, რა ასაკის ბავშვები და ახალგაზრდები შეეძლებათ, ასე ვთქვათ, ამ გამოფენაში მონაწილეობის მიღება და რა ტიპის ინფორმაციას მიიღებენ ისინი? დიდი მადლობა. ჩვენი მეცხრე გამოფენა, წელს უკვე მეცხრედ ვატარებთ განათლების საერთაშორისო გამოფენას ღია ნებისმიერი მსურველისთვის, რადგან წარმოდგენილი იქნება როგორც უნივერსიტეტები, საზაფხულო სკოლები, ენის კურსები, ასაკი შეუზღუდავია, ამიტომ ნებისმიერ მსურველს, ვისაც სურს სწავლის გაგრძელება საზღვარგარეთ, შეუძლია მოვიდეს და დაესწროს ამ გამოფენას. და რა შეთავაზება აქვს გამოფენას იმ ადამიანებისთვის, ვინც დაინტერესებულია, რომ მომავალში სწავლა გააგრძელოს მოკლე დროით ან შესაძლოა მთლიანად უნივერსიტეტში იყოს ეს სრული კურსის გავლა, რომ ამ ერთ სივრცეში გაეცნონ ინფორმაციას. ჩვენ როგორც გითხარით, უკვე მეცხრედ ვატარებთ განათლების გამოფენას და წელს რაღაც სიახლე გავაკეთეთ, რომ არ იქნება ეს მხოლოდ განათლების გამოფენა, ეს იქნება განათლების დღეები, რომელიც სტარტს აიღებს 28 თებერვლიდან. ჩვენი პარტნიორი სკოლები და უნივერსიტეტები, რომლებიც ესწრებიან ამ გამოფენას, 28-დან დაიწყებენ სემინარების და ვორქშოპების ჩატარებას სხვადასხვა უნივერსიტეტებში და სხვადასხვა სეგმენტისთვის. მაგალითად, 28-ს ვიწყებთ ტრეინინგით ინგლისური ენის მასწავლებლებისთვის. ბრიტანეთიდან ერთ-ერთი საუკეთესო ინგლისური ენის სკოლა ატარებს ტრეინინგს ინგლისურის მასწავლებლებისთვის. ასევე ვატარებთ ვორქშოპს სამხატვრო აკადემიის მოდის დიზაინის სტუდენტებისთვის, ვუტარებთ ვორქშოპს თავისუფალი უნივერსიტეტის დიზაინის სტუდენტებს, ასევე ტარდება სემინარები და ვორქშოპები, თუ რა არის საჭირო იმისთვის, რომ როგორ უნდა დავწეროთ უნივერსიტეტის სამოტივაციო წერილი. ასე რომ მხოლოდ გამოფენა კი არ გვექნება 2 მარტს, სემინარები და ვორქშოპები. ეხლა ზუსტად ის პერიოდია, როდესაც მშობლები გეგმავენ ბავშვებისთვის საზაფხულო სკოლებს, ძალიან აქტიურად გვიკავშირდებიან ამასთან დაკავშირებით, ამიტომ მათ ყველას ვეუბნებით, რომ მობრძანდით 2 მარტს გამოფენაზე და პირადად შეხვდით სკოლებს დიდი ბრიტანეთიდან, მაგალითად, ან ამერიკიდან და ადგილზე შეარჩიეთ ის საზაფხულო სკოლა. რატომ დამოვიდნენ ამ გამოფენას და ადგილზე რატომ უნდა შეარჩიეთ, როდესაც დამშვიდებულ სიტუაციაში ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ინტერნეტში საჭირო ინფორმაცია მიიღოს და შეუძლიათ რომ ინდივიდუალურად გადაამოწმონ ყველა უნივერსიტეტის თუ სკოლის შეთავაზება, რომელიც არსებობს. რა დამატებითი ბენეფიტები შეიძლება ჰქონდეს ამ გამოფენაში სტუმრობას? ჩვენ წლებია სწორედ ესე მუშაობთ, რომ ვურჩევთ პერსონალურად ადამიანს მათი მოთხოვნის შესაბამისად სხვადასხვა სკოლას, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ბევრად უფრო, ესე ვთქვათ, შვიდად არის მშობელი, როდესაც პირადად ხვდება სკოლის წარმომადგენელს, რომელსაც მიაბარებს თავის ბავშვს და იცის, რომ ის იმ პერიოდის მანძილზე, როდესაც ბავშვი იქნება საზაფხულო სკოლაში, მიხედავს, ვთქვათ, გარანტირებულად უყვება იმას, თუ რა პირობებში იქნება მისი შვილი. ასევე ძალიან საინტერესო უნივერსიტეტები გვყავს წელს სექტემბრიდან ის სტუდენტები, რომლებიც მიემგზავრებიან საბაკალავრო პროგრამაზე, მაგისტრატურაში, მათთვის ძალიან საჭიროა ეს შეხვედრები, რადგან რა თქმა უნდა უკვე უნივერსიტეტის შერჩეულია, სტუდენტები ჩარიცხულები არიან, მაგრამ არის რიგი საკითხები, რომლებიც გაგვკვევათ სურს სტუდენტებს, როგორც არის საერთო საცხოვრებელი, სხვადასხვა საკითხი, რაც უკავშირდება სწავლის ცხოვრებას და სწავლას საზღვარგარეთ, ხო? ამიტომ ესეც კარგი შანსი არის იმ სტუდენტებისთვის, ვინც უმაღლეს სასწავლებელში მიემგზავრება სექტემბრიდან. რამდენჯერ მიახსენეთ, რომ მეცხრედ იმართება ეს გამოფენა, წინა 8 გამოფენის გამოცდილება რა არის? თუ მაშინ დავაზუსტებ, რამდენი შეიძლება ამ გამოფენაზე მოსულმა ადამიანმა საბოლოო შეთანხმება გააფორმოს? რამდენი შეიძლება რომ გადაწყვეტილება მიიღოს იქვე და შესაბამისად გამოფენა
გამოფენიდან წამოსულმა იცოდეს, რომ უკვე კონკრეტულ დღეს, კონკრეტულ თარიღს, თქვათ კონკრეტულ ქვეყანას, უნივერსიტეტს უკვე აქვს მასთან შეთანხმება, იმასთან დაკავშირებით, რომ მისი შვილი გაემგზავრება სასწავლებლად. გამოფენაზე არის თუ არა შესაძლებლობა, რომ უკვე შეთანხმებები გაფორმდეს, თუ ეს უკვე სამომავლო თქვათ ურთიერთობის საგანი ხდება. ჩვენთან უკვე კავშირზე არიან ჩვენი კლიენტები, რომლებსაც სურს შვილის გაშვება, მათ უკვე რამოდენიმე შეთავაზება გაგზავნილი აქვთ, აი მაგალითად გეტყვით ესეთ მაგალითს და მოდიან გამოფენაზე იმისთვის, რომ ის შეთავაზებული ვარიანტი ამოარჩიონ მათთვის საუკეთესო. ასე რომ ფაქტიურად გადაწყვეტილების მიღება ხდება გამოფენაზე და შემდეგ უკვე შემდეგ კვირაში მოდიან ჩვენთან ოფისში და ვაკეთებთ ყველანაირ, ასე ვთქვათ, ჩარიცხვის პროცედურას, რაც უკავშირდება საბუთებს. თორე ზოგი მოვა და ვთქვათ გვეტყვის, რომ აი რამოდენიმე სკოლა მომეწონა და თქვენი აზრი გითხარით და ინდივიდუალური მოთხოვნებიდან გამომდინარე ვურჩევთ, რომ ესა თუ ის სკოლა უკეთესია ამა თუ იმ ადამიანისთვის. აი პრაქტიკაში როგორ მუშაობს? ანუ წინა 8 გამოფენის გამოცდილება რას გვეუბნება, რამდენი ბავშვი გაემგზავრა, თქვათ, ეს 9 წელი ძალიან პოპულარობით სარგებლობს ეს გამოფენა და ძალიან კარგია ჩვენი კლიენტებისთვის, ამიტომაც მეცხრედ მოვაწყვეთ, მაგრამ რომ არ ყოფილიყო რაღაცა სტანდარტული განათლების საერთაშორისო გამოფენა, რომელსაც ყოველ წელს მეცხრედ ვაკეთებ, დავამატეთ ეს განათლების დღეები და ძალიან გვაინტერესებს როგორც ჩაივლის ამ მხრივ, იმიტომ რომ ძალიან დიდი დაინტერესება არის სტუდენტების მიერ, რომ მათთან ადგილზე მიდიან წინა დღეებში ეს ჩამოსული უნივერსიტეტები და სკოლები და ატარებენ სხვადასხვა ტიპის ვორქშოპებს და სემინარებს. ჩვენ ალბათ სრულ ჩამონათვალს ვერ გავაკეთებთ, რომელ თქვათ უნივერსიტეტებთან და სკოლებთან გაქვს თქვენ თანამშრომლობა და ვინ იქნებიან ამ გამოფენაში, მაგრამ მაინც რამდენიმე რომ ვუთხრათ ჩვენს მაყურებელს, რეალურად რა ვისთან ექნებათ მათ კომუნიკაცია და ვინ იქნებიან, ვინ არის ხოლმე ყველაზე პოპულარული თქვათ მშობლებში და ახალგაზრდებში, ვისით ინტერესდებიან. გამოფენაზე იქნება 2 დარბაზი და ესე არის სულ, სადაც ერთში იქნებიან უნივერსიტეტები, მეორეში საზაფხულო სკოლები და ენის კურსები. მინდა გითხრათ, რომ 9 წლის მანძილზე ორივე დარბაზი დიდი პოპულარობით სარგებლობს და ჩამონათვალს რაც შეეხება, ეს არის 20-მდე უნივერსიტეტი და სკოლა. მაგალითად, ერთ-ერთი ორგანიზაცია წარმოადგენს 8 ამერიკულ უნივერსიტეტს, ამიტომ რთულია ყველას ჩამოთვლა. ეს იქნება დიდი ბრიტანეთიდან ძალიან გვიხარია, რომ სენტ ენდრიუსი არის ჩვენთან ერთად, ჩეხეთიდან ერთ-ერთი ძალიან პოპულარული უნივერსიტეტი, ანგლო-ამერიკული უნივერსიტეტი და ძალიან დიდია ეს ჩამონათვალი, ამიტომ 2 მარტს 12-დან 6 საათამდე სასტუმრო რუმსში ნებისმიერ მსურველს შეუძლია მოვიდეს და პირადად შეხვდეს წარმომადგენელს. ასევე ვათამაშებთ, როგორც ყოველ წელს რაღაც სიურპრიზი გვაქვს, 2 კვირიან უფასო კურს კემბრიჯში და გამოფენაზე მოსული. ამ გათამაშებაში როგორ უნდა მივიღოთ მონაწილეობა? გამოფენაზე მოსული სტუმარი დარეგისტრირდება და მიიღებს გათამაშებაში მონაწილეობას. ეს გათამაშება ხდება UK Bridge-ის სასწავლო ცენტრის პოპულარიზაციის მიზნით, ამიტომ აუცილებელია გამოფენაზე მოსვლა იმისთვის, მაგრამ გამოფენაზე მოსასვლად წინასწარ რეგისტრაცია არ არის საჭირო, ნებისმიერ შეუძლია მასე დასწრება. ნებისმიერ შეუძლია მოსვლა, ეს ინფორმაცია დევს ჩვენს Facebook-ის გვერდზე, შეუძლიათ დარეგისტრირდნენ, იმიტომ რომ ამის შემდეგ დარეგისტრირებული ადამიანები იღებენ სიახლეებს ჩვენგან და უკეთესი იქნება თუ დარეგისტრირდებიან, მაგრამ თუ ვერ მოახერხეს დარეგისტრირება, პირდაპირ შეუძლიათ მობრძანდნენ 2 მარტს სასტუმრო რუმსში. დარწმუნებული რომ ძალიან ბევრი დაინტერესებული ადამიანი მოიყრეს თავს ტრადიციულად და წელსაც ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაცია იქნება საზაფხულო სკოლების შერჩევის მსურველებისათვის თუ იმ ახალგაზრდებისათვის, რომლებიც გეგმავენ რომ სწავლა გააგრძელონ სხვადასხვა უცხოურ უნივერსიტეტებში. მადლობა სტუმრობისათვის, ნუცა გურძეს UK Bridge-ის თანდაფუძნებელს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში.